მინდა დაგარწმუნოთ, რომ დღეს საქართველოს მთავრობას და ეროვნულ ბანკსაც საჭიროზე მეტი რესურსი აქვს, რომ ჩვენი ეკონომიკური აღდგენა სწრაფად დაიწყოს, რაც პირდაპირ სწრაფ ზეგავლენას იქონიებს ლარის კურსზე. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ განაცხადა. მისივე თქმით, ზაფხულში, როდესაც პირველი ტალღა იყო ინფიცირების, ლარის კურსის მკვეთრი გაუფასურება მაშინაც იყო, მაგრამ როგორც გახარიამ აღნიშნა, ლარის კურსი დაუბრუნდა ნორმალურ ნიშნულს. მიუხედავად იმისა, რომ გლობალური კრიზისია, საქართველო მაკროეკონომიკურად ასე თუ ისე ნორმალურ პარამეტრებში ვართ, აღნიშნა პრემიერმა. ყველას ძალიან კარგად გვესმის და პირველ რიგში მე ძალიან კარგად მესმის, რომ ლარის კურსი არ არის მხოლოდ ეკონომიკური ფაქტორი. ჩვენს ქვეყანაში ლარის კურსი არის სოციალური ფაქტორიც. ეს ძალიან კარგად გვესმის, გათვითცნობიერებული გვაქვს. მეორე, რა თქმა უნდა, ლარი დღეს ზედმეტად გაუფასურებულია. იმიტომ რომ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ მაკროეკონომიკური მაჩვენებლები ლარის კურსის აი დღევანდელი ნიშნულისთვის არ არსებობს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ გლობალური კრიზისია, საქართველო მაკროეკონომიკულად ასე თუ ისე ნორმალურ პარამეტრებში ვარ. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ბევრი რამე არის ემოციებზე და მოლოდინებზე დამოკიდებული. გასაგებია, რომ გლობალური პანდემია გვაქვს, გასაგებია, რომ ინფიცირებულების რაოდენობის ზრდა გვაქვს, გასაგებია, რომ არჩევნების მოლოდინია. შესაბამისად, ყველამ უნდა გავითვალისწინოთ ეს და მინდა ერთი რამის ხაზი გაუსვა. არ დაგვავიწყდეს ზაფხული, როდესაც პირველი ტალღა იყო ინფიცირების, მაშინაც ლარის კურსის მკვეთრი გაუფასურება იყო, მაგრამ შემდგომ დაუბრუნდა ნორმალურ ნიშნულს. მინდა დაგარწმუნოთ, რომ დღეს საქართველოს მთავრობას და ეროვნულ ბანკსაც საჭიროზე მეტი რესურსი აქვს იმისთვის, რომ ჩვენი ეკონომიკური აღდგენა სწრაფად დაიწყოს, რაც პირდაპირ ზეგავლენას იქონიებს ლარის კურსზე.